ძალიან თუ მიმდგომარეობა, ანტისანიტარია, კარგი იქნება თუ ფილმი მიაქცევს ყურადღებას და მოხდება შესაბამისი უმოების მიღება, სხვა ყველაფერი იქნება. ძალიან სიბინძურია და კარგი იქნება თუ ცოტა მიხედავენ და გააკეთებინ აქაურობას გალამაზებინ და გასუფთავებენ. ჩემი აზრით ძალიან დანაგვიანებულია და ეს პრობლემა დღესდღეობით აქ და ძალიან კარგი იქნება თუ დასუფთავებენ. მათი სანაპიროს დღევანდელი მდგომარეობა არის საშინელი, უბრალოდ ელემენტარული დასვენება არ შეგვიძლია სტუდენტებს, როცა ჩამოვდივარ ჩვენს ქალაქში და არ უვლიან, ნუ მოსორია ასე ვთქვა რა. გაბინძურებულია, გასუფთავებენ არაფერმე და კარგი იქნება თუ რამეს მიხედავენ და გასუფთავებენ. პირველი პრობლემა არის განაგვიანებულია მთლიანი სანაპირო და კარგი იქნება თუ გასუფთავებენ. აგრეთვე ნაპირიც არ არის, კი ხედავთ აქ ძამწვალობთ, ვერჩავთ ფეხები დაჭრილი მაქვს ხოლმე. და მეტი პრობლემა, ნუ ლამპიონებს თუ დააყენებენ, კარგი იქნება და კამების თუ იქნება, სადოკეთესი. აი ეს ქვები მომწონს, მაგრამ სხვანაირად ხო შეიძლება რომ გაკეთდეს, აი გასასვლელი გზები რამე. სანაპიროზე მართლა ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. პირველი რომ დასუფთავდეს, მეორე რომ ალბათ ქვები ჩაიყაროს და უფრო სილიანი გახდეს. და მესამე ალბათ ეს მინიმუმს ლაპარაკობ რომ დაიდგე შეზლონგები. კარგი იქნებოდა რომ ყოფილიყო საშხაპეები, ეს ლოდები რო აიღოთ, ქვიშა რო ყოფილიყო მთლიან სანაპიროზე. ძალიან კარგი სანაპირო გვაქვს, უბრალოდ ჭირდება მოვლა და პატრონობა. სიტუაცია არის სასახარბიელოა, ბინძურია. ყოველწო საქوار მაინც მინდა არ მინდა უნდა ავიტანო და ვისურვებდი გასუფთავებას პირველი. ძალიან ცუდი მდგომარეობა შვილ. უნდა გაკეთეს აუცილებლად რასგავს ფოთი. ეს გეკუთვნის ჩვენ ფოთელს. დაბინძურებულია პლიაჟი, ცოტა ისეა რა, ჭუჭყია და ნაგავია და თუ გალამაზდება და გაკეთება ძალიან კაი იქნება. სამწუხაროდ ფოთის სანაპირო ზოლი არ არის სუფთა, არ არის კეთილმოწყობილი და მოწესრიგებული. პირობები შეიქმნას იმისა, რომ დამსვენებელმა უფრო კომფორტულად იგრძნოს თავი. როგორ გინდა პირველ რიგში სისუფთავე იყოს. ეხლა რა იცით, არის ეს პლიაჟი, ეს სანაპირო ზოლი, არც იმდენი დიდი არის, რომ აი ქალაქს ან ვინმეს ეს ძვირი დაუჭდეს. როცა პლიაჟზე შემოდიხარ, ნუ ამ წვიმებისგან ძალიან არის დაბინძურებული მიწა და ტაქსები ხალხს რომ უნდა შემოსვლა, ვერ შემოდიან უჭირთ. ზღვის სანაპირო არის თავიდან ბოლომდე სანაგვი. შემოსასვლელი არის საერთოდ, სოფლის შემოსასვლელი არ იქნება ისეთი, მანქანით ვარ შემოსული და თავიდან ბოლომდე ტალახიანია მანქანა. ეკოლოგიურად არის 0 ვერ მოხვალ ტრანსპორტი და ჩვენი უკულტურობა. ვფიქრობ რომ ზედმეტად სიბინძურია პლიაჟზე, ყურადღების მიქცევა უნდა, გასუფთავება უნდა. სანამ სანაპირო ზოლში შემოხვალ, აქ უკვე ვაშკაცობა უნდა გამოიჩინო და გადმოლახო ტალახები. ეგო კომენტარი თქო.